დიდებული ამბით დავიწყოთ, ასევე დიდებული ხვიჩა კვარაცხელია უკვე საფრანგეთის ჩემპიონიც არის. თან წალენჯიხელი ხვიჩა კვარაცხელია ისტორიაში მე-14 ფეხბურთელია, რომელმაც იტალიისა და საფრანგეთის ჩემპიონატები მოიგო. რას წარმოვიდგენდით თუ როდესმე იტალიას, საფრანგეთს და წალენჯიხას ერთ წინადადებაში ვახსენებდით, აბა, ჩემო ხვიჩა, იტალიაზე და საფრანგეთზე გაჩერება არ შეიძლება. შემდეგი, ველით. მოკლედ, მეგრელმა კაცმა გააერთიანა იტალია და საფრანგია. ხვიჩამ ქართული ფეხბურთის სტატისტიკა მნიშვნელოვნად გააუმჯობესა. აი, შემდეგი სტატისტიკის მიხედვით კი ჩეხები 31 წელია ლუდის სმაში რეკორდსმენები არიან. მეორე ადგილზეა ავსტრია, მესამეზე ლიეტუვა. საქართველო 20-ულშიც ვერ მოხვდა. არა უშავს, გამოვაწი ამინდები და გავაუმჯობესებს სტატისტიკა. წესით ქართველებიც ვიქნებოდით 20-ულში, მაგრამ მაღაზიის გამყიდველი იძახის, ჯერ რაც წაღებული გაქვთ ის მოიტანეთ. ახალზე მერე ვილაპარაკოთ. ისე ავსტრია და ჩეხეთი რომ სვამს, მაგდენს ჩვენ ყურში ვისხამთ. მაგრამ როგორ ჩანს ყურში ჩასხმულს დალეულში არ გვითვლიან, გაიგე? ეგ ამბავია, ხო. მოკლედ. გელუგა დაასხი. სტატისტიკა გვაქვს გამოსასწორებელი. მიდი. მიდი. ეგობრებო, ჩვენ გვიყვარს სიმართლე, ავხადოთ ყველაფერს ფარდა რა. აქამდე ხო ვაკეთებდით ასე რომ ვითომ მე ვამბობდი აი გრძელდება ჩვენი შოუ და ამ დროს ვითომ არ ვიცოდი და ჯიმი შემოდიოდა. რათ უნდა ეს მიკიბულ-მოკიბული? შემოდი ჯიმი პირდაპირ კაცო. მოდი აგერ. კაც საქმე და მოვა, მოდი. ოპა, მოვიდა. როგორ ხარ გიო? მოგესალმები. როგორ ხარ ბატონო გიო? დამალული არ უყვარს ხანს არაფერი. რაშვები როგორ ხარ? კარგად, შე როგორ ხარ, მაესტრო? სტუდიიდან მოვდივარ ეხლა. სტუდიაში ვიყავი, ტელეგრამი არანჟს ვაკეთებდით. ახალ ვინები ჯიმი? ერთი წამი მომისმენე გიო და როგორ რაღაცა ახლა ვიყავი რომ ვინები იყავით არანჟზე? მე და DJ ზვიო. DJ ზვიო და ჯაბოვიჩი ახალი ეგეთი რაღაც წამოწყება გვაქვს რა აქირებას ვეძახი მაგრამ ტიკტიკო და პატარა გიო. იმედი ეს ყველაფერი ლაფსუს არ განიცდის. როგორი რაღაც არის, იცი ეხლა შენ ელექტრიკი კაცი ხარ, თუ არც ვიცი შენი პროფესია. ხო, კი ბატონო. არა, ხო, და ელექტრიკი. ეხლა რომ დავაკვირდი და დედა ჩემაც მითხრა რომ დედაო ხარბატონა ჯენარო. ხარბატონა ჯენა დედაო ამ ფანოხში არაფერი არ არისო, რა. და მაგიტომ არ გვიწვალია ჩვენ 9 წელი კონსერვატორიაში მე და შენ დედა მეუბნე ხო დედის სიტყვებია ბიჭო. დედის სიტყვებია. ხო და ამიტომ ელექტრონული მუსიკაო რა. თან ჯენარო ესტრადა იცის. უკლებები. კი ბატონო, უკლება. ელექტრონული მუსიკით მოვიდნენ აქამდე თორე შეძლებულები არ ყოფილან არა. ვიცი კაცო რას ლაპარაკობ. ხო და ესე იგი მე და ბატონი DJ ზვიო გავაკეთეთ ეგეთი რაღაც, ეგეთი ნომერი და შემოგთავაზებ სხვათა შორის დამეხმარებიან ბიჭები კიდე, ქორეოგრაფი, ვაშთა ქორეოგრაფიული ანსამბლი, აბჯარი, უსაყვარლესი ბიჭები არიან. დიდი მადლობა მინდა გადავხდეთ და თუ შეიძლება ბატონო გიორგი აბჯარი შეება დაგჭირდეს ნამდვილად შენ შემოგვენი დაკია. მე არც ვიცოდი თუ ეს გადაცემა იუმორისტული იყო, თუმცა არ მოვიდოდი. მე არ ვადევნებ ქართულ ტელევიზიას. ვიცი, თქვენ ძირითადად საზღვარგარეთ, ბრიტანეთი. ჩემთან რომ მოხვიდე და მეუღლე მეუბნება ხოლმე, ჩემ გადართი ამ CNN-დან ერთხელ BBC მანახები. ხო და ბატონო გიორგი შევეცდები რომ შევასრულო და როგორ რაღაც არის, იცი მართლა ექსკლუზივია. ექსკლუზივია. თქვენ ალბათ ევროპულ იტალიის ტელევიზია რა იგეცოდინებათ, აქედან მქონდა შემოთავაზება, მაგრამ რაღაცა განაპირობების გამო ვერ ჩავედით იქ ჩვენ, როდეშიო. და ეხლა გავაკეთებ აქ ექსკლუზივი შედგება და უგზის მადლობა ტელეკომპანია იმედს და მადლობის მეტი ჩვენ რა გვეთქმის? მადლობა მაესტრო. მადლობა. თეიდან მაესტროს დაგიძახებთ, მაესტრო აბესაძე. უღრმესი მადლობა. შენი სურვილი ახლა ხდება და მიჯერე არხილს გადადება.
მე ვიცი ბევრი წინა დადება რომლის მოსმენაც გაგიხარდება თვალები ვნების ალები შემომხედით დაგინახო მე მალები ხიმილი სულის კივილი რომი ხიმი მავიწდება ყველა ტკივილი ვინიცის ვისი ხარ ვისი ხენი დავსულ მასები მინა შენი კისი რთულია შიტის გულია თუ კი რამეს აწყენინებ და გარგულია არ არის თული შევსება ბზარის განგასაღები მაგულის გარის ეს ბანალური სიტყვები არის თვალები ვნების ალები შემომხედით დაგინახო მე მალები ხიმილი სულის კივილი რომი ხიმი მავიწდება ყველა ტკივილი ვინიცის ვისი ხარ ვისი ხენი დავსულ მასები მინა შენი კისი რთულია შიტის გულია თუ კი რამეს აწყენინებ და გარგულია თვალები ვნების ალები შემომხედით დაგინახო მე მალები ხიმილი სულის კივილი რომი ხიმი მავიწდება ყველა ტკივილი ვინიცის ვისი ხარ ვისი ხენი დავსულ მასები მინა შენი კისი რთულია შიტის გულია თუ კი რამეს აწყენინებ და გარგულია ხენი დავსულ მასები მინა შენი კისი ხენი დავსულ მასები მინა შენი კისი ჩვენთან სტუმრად მობრძანდნენ უკვე ლეგენდარული პროექტ მიმღერეს მეხუთე სეზონის ლეგენდარული მონაწილეები ანსამბლი ქართული ხმები მეგობრებო ბატონები გივი ჭიჭინაძე თემურ ჭუაცელი ზურაბ ცხაიძე და ვასილ დოლიძე მოგლეთ ეს ლეგენდარული ვერ მოვიცი. არა, ლეგენდარულ ანსამბლს შეძლებს დაგვარად ლეგენდარული აპლოდისმენტებით დაგხვდით ბატონო. რაც გვაქვს მაქსიმალური ეს არის და იმედია მოგეწონათ და არ გვიწყეთ. კი, სხვადასხვის აბაშაში რო ხონდა კონცერტი, ხო ვერ გადავიწყე. კარგად არის. ისე იგი წვიმდა. დიახ. ხოლგებით იდგნენ ღია სივრცეში. ხო და კონსტანტინე გამსახურდიას დაბადების დღე იყო. დიახ. ხო და ისეთივე იდუმალი და სევდიანი ამინდია მე ვთხარი რომ როგორც კონსტანტინე გამსახურდია დიონისიოს ხიმილი მეთქი და საჭიროა თქვენი განწყობის და სევდიანი ამინდის და მოგრული განწყობის გამოსწორება ამისთვის გვჭირდება ორი რამ მე ვთხარი ჩვენი სიმღერა თქვენი ტაში ზუსტად იგივე სიტუაციაში ვართ. არა, ტაში ვერ უკრავდნენ ფოლგა ეტირებს. ხო, ეგ იყო ეგ ართულებდა რეალურად ამბავს, ხო? ესე იგი, ამასობაში 40 წელზე მეტი გავიდა უკვე რაც სცენაზე დგას ანსამბლი ქართული ხმები. 40 წელი, ხო, კი. მსმენელი 40 წელია ტკბება თქვენი სიმღერებით და რა ვიცი, გული გვითფება უკვე და კიდევ მრავალი წელი. ზუსტად 40 წლის წინ ჩავატარეთ პირველი კონცერტი ჭადრაკის სასახლეში. ხო, კი, გამახსენდა. გახსოვთ კარგად ბატონ თემურ. კონცერტი მახსოვს და ამასთანავე ვიდეო გადაღებული გვაქვს და აგერ ვასიკოს ვეუბნებოდი ვასიკო რომ მოგასმენინო, ისე იგი გული გაგიხდება მეთქი რა, რამხელა სხვაობა არის ეხლანდელი და მაშინდელს, მაგრამ მაშინ აღალბედები ვიყავით, ყვინჩილები.
ნახეთ 40 წელი სხვათა შორის ეხლა ნუ 40 წელზე მეტი ძალიან დიდი დრო არის ცოტა ნამდვილად არა ანუ აქამდე თუ გასტროლზე მიდიოდით ახლა უკვე რეკორდზე წახვედით ხო შეიძლება ასეც ითქვას 40 წელს რომ გადავაბიჯეთ რეკორდია უკვე და თან კიდე გრძელდება ეს წლები გაჩერებას ჯერ არ ვაპირებთ და მთელი ამბები სხვათა შორის ბაბი და თათა ბატონებო 6 წელია რაც სცენაზე დგანან და უკვე დაიღალენ ჩამოჯდნენ აგერა 40 წელი ადამიანები სცენაზე დგანან და კიდე რამდენი წელი აპირებენ ის ფიზიკურად არაფერი ეთყობათ მაგრამ ხო სხვანაირი სახსრები ბატონობას აბა ადექით ორივე ადექით თუ შეიძლება აი კელა მაინცის ეს ვერ ავაყენოთ ეს მაინცის კი ბატონო ეხლა ესე იგი პროექტი მიმღერე პირველ რიგში თვითონ ლეგენდაა გელა ხო ანუ ამი აზრი არა აქვს ხო პროექტი მიმღერე ბატონებო გითხარით ახლა ქართული ხმები და მიმღერე როგორია ნუ მე იმით დავიწყებ რომ ძალიან მოკლედ გეტყვით დიახ თავიდან პრინციპში ერთნაირი რეაქცია მქონდა აგერ ვასიკოსაც კარგი რა მიმღერე ის მიმღერე ნუ კიდე მიმღერე გინდა კიდე მიმღერე და მაგრამ მით ვერ გაძეხით სიმღერით რომ დაიწყო ეს პროექტი დიახ უბრალოდ ტაში მინდა დავუკრა მთელ ჯგუფს იმიტომ რომ ძალიან ლამაზი და მადლობა მადლობა რომ ჩვენ თავსაც რომ გადავწყვიტეთ რომ მივიღო მონაწილეობა ახლა მაყოფილები ვართ აჰა ეგ თავარია თვითონ იმ პროცესში ყოფნა არის რაღაც საოცრებაა რა სხვანაირი მუხტი მოდის და იძულებული ხარ რომ რაღაც განიმუხტო რაღაცა თქვა დაიყვირო ან რაღაცა რა არის ეგეთი მომენტები აი ის ამბავიც ეხლა რომ ბძანეთ აი ცნობილი ვოიაჟი რაფით ეგრეთ ეს ვიდეო მასალა მე არ ვიცი თუ არსებობს ადამიანი ვისაც ნანახი არ აქვს რამდენიმე დღის წინ კიდევ შემხვდა Facebook-ზე და კიდევ ის ახლებური მითი უყურე რაღაცა ხო იცი თითქოს კიდე ახალი იყო და დიდი სიამოვნებით და რაღაც ის იუმორი ის თავგადასავალი რაც ამდენიმე წუთში გადმოტანილი გაქვთ ამ ვიდეოში და ხომ არ გაიხსენებდით მაგ ცნობილ ვოიაჟს ბატონებო საერთოდ ასეთი იდეა რომ ეს გაკეთებული იყო მე მომივიდა თავის დროზე აზრად დიახ და მინდოდა ასეთ სათაურით ესეც დაერქვა მე ქართული ხმების სცენაზე და სცენის მიღმა და თავიდან ეს იყო 7 სერია და მე თითქმის საქართველოს ყველა ტელევიზიამ გაუშვა ეს თავის დროზე არც მეკითხებოდნენ პირდაპირ იმას შვებოდნენ რა უშვებდნენ და როგორ ამბობდნენ რთულად მოსაპოვებელიო ხო თუ როგორ რომ რთულად მოსაპოვებელი კადრებიო თუ ხა ეს ეხლა ხო ეხლა დადებენ აი YouTube-ზე და ან Facebook-ზე და რთულად ესა ჩვენ მოვიპოვეთ ეს კადრები რა მოვიპოვე აგერ ad მოიპოვე რატო იბრძოდი სად იყო დამალული ხო მინდა გიმალა ხო და ნუ მე 7 სერიიდან გავაკეთეთ ერთი აი ის რომელიც ახლა არის მთავარი მომენტი ალბათ ეს რაფით მოგზაურობა იყო ესე იგი ყოველ დღე რო წავედით ხო 4 დღე და ღამები არეთ ხო და ყოველ დღე ახალ ქვეყანაში ვიბანდით პირს ეგრე არის ხო რამდენი კილომეტრი გაიარეთ 11000 თბილისში რო ჩამოვედეთ 11000 კილომეტრი ხონდა გავლილი გივის ისტორია არის ფანჯარა ღია გვაქვს და გონიელიცეს მინდვრებზე მოვდივართ რამდენიმე რიგია მანქანების და ჩვენს ამ ქართული დროშა რაღაცები ამბავი და იქ რომელიღაც მსუბუქო მანქანიდან ფანჯრიდან ძღოლი გვიყურებს და ფანჯრიდან ისე გადავობს და როგორ ხარ სიყვარულოვიჩი კითხება და კარგად ვარ ბიჭებო თურმე ქართველი ხო და ლაში ქართველები არ იყო რამდენი წელი თქვენ ისე იხურეთ როგორ ხარ სიყვარული და დაგიბრუნათ ქართულად პასუხი როგორ ხარ ბატონო გივი ესე იგი თქვენ პარლამენტში რო ვიცით როგორ მოხდით როგორც მოხდით ხალხმა აგირჩიათ მაგრამ აი მიმღერეშიც ხალხმა აგირჩიათ თუ როგორ მოხდით თქვენ უნდა მეკითხე მან როგორ არის თქო მაგრამ მან მე მგონი მანამდე რომ აგირჩიათ ხალხმა და ამდენი სიყვარული გაჩუქათ იქიდან გამომდინარე ხო თუ ესე იგი პარლამენტში ხალხი გირჩევთ და მიმღერეშიც ხალხი გირჩევთ ასე გამოდის მიმღერეში ქართულმა ხმებას მაგრამ ეგეც ხალხმა ესე იგი თქვენს კარიერას რომ გადავხედოთ ბატონო გივი ახლა ნუ პოლიტიკურ თვალსაზრისით შემოქმედებითი თვალსაზრისით
და უფრო პოლიტიკაზე გავამახვილებ ყურადღებას, ხვდები რომ აი ეს ფრაზა რომ პოლიტიკა ბინძური საქმეაო, აღარ ვეთანხმები მაგას, მინდა გითხრათ რა. იმიტომ რომ როდესაც თქვენაირ ადამიანს ხედავ, მეც გეთანხმებით, გირიკო ეგრეა არ არის. გირიკო არის სუფთა კრისტალური პიროვნება და ასეთი ადამიანები უნდა იყვნენ პოლიტიკაში ზუსტად. ბატონო ზურაბ, ეხლა თქვენ მინდა გკითხოთ. ესე იგი, მომღერლობასთან ერთად ასე ბიზნესმენი ბრძანდება. აბა, საკმაოდ წარმატებული. დამავიწყდა ეგ. ხო. მოდით ჯერ ესე იგი ნახევრად მშრალი კითხვებით დავიწყებთ თქვენის ნებართვით, ხომ არ იქნებით წინააღმდეგი? ნახევრად კბილამდე ნომიხვალთ ჩვენ პროფესიონალურ ღვინოებს მივირთმევთ კონცერტის მერე მშრალებს. მშრალებს, გასაგებია. ბიზნესის მართვა უფრო რთულია თუ ხმების გაშლა? აი ეს რაღაც მე მგონი რთული შეკითხვა და არა, რთული არ არის შეკითხვა. ხმების გაშლამ ესე იგი უფრო მეტი საშუალება მომცა რომ ბიზნესი ვმართო. კი ბატონო. მაგრამ ამას თავისი ხიბლიც ახლავს თან, რომ აი, როდესაც გურულ სიმღერას ვღერით, მეორე დღეს უფრო მეტი ღვინოს ტვირთავთ. აჰა, კი ბატონო. როცა კახურებში ვართ, უფრო კონიაკისკენ მივიდივართ. რაღაც ესე ვარ ხოლმე დაკვირვებული რა. რეპეტიციაზე რომ მოდივარ, აი გუშინ გადავტვირთეთ, კაი ღვინო და დღეს კაი კურმარილი გავაკეთოთ. გასაგებია. ესე იგი პრაქტიკულად მსმენელი და მსმელები. მსმელები, კი ბატონო. ეს ორივე ერთად არის ხოლმე ბატონო, თუ არის ცალკე მსმელი და ცალკე მსმენელი? არა, აი პირიქით, ცალკე ესენი არის ნამდვილად ობლად. ობლად, კი, ეს ერთად უნდა იყოს. შეერთებული, ეს არის გაერთიანებული. აბა ღვინოს გარეშე სიმღერა ვიზგავია და სიმღერა ღვინის გარეშე. ისე იგი თქვენ დაგეჯერებათ ეს. ამიტომ კარგად ვზნობ. და ბატონოს ეხლა თქვენთანაც მოვედი, ესე იგი თქვენ ბრძანდებით ადამიანი, რომელიც ქართული ხმების ფესვებზე ახალი ნორჩი ენერგების აღმოცენებას უწყობთ ხელს. ძალიან წარმატებულად ამასევე და. პიონერია. აი როგორი თაობა არის? ანუ გვაქვს ისევე ის იმედები და დარწმუნებული ვარ საოცარი ბიჭები არიან, ხო და არა მარტო გოგუებიც და ძალიან მაგარი. ესე თქვენ ამბობთ სიმღერაო ჩემი სულის ნაწილიაო, ესეთი რამ გაქვთ რა თქვა. ესეა რა თქვა. კი და გამოდის რომ სიმღერა თქვენი სულის ნაწილი და თქვენი სიმღერა ჩვენი სულის ნაწილი არის. ასეა რა. ზოგადად ყველა ესე ვარ ჩვენ და ხო, რა თქმა უნდა, ეგრეთ სიგულისხმე ზუსტად და ქართული სიმღერაა თვითონ ასეთი. კი. ყველაფერი კარგად იქნება, სანამ ეს ქართული არსებობს და მე კიდევ ერთხელ მადლობა მინდა თქვენ გადაგიხადოთ იმ ყველაფრისთვის. ბატონებო, რა ვიცი, რაც გააკეთეთ, რასაც კიდევ გააკეთებთ, აკეთებთ და მე არ მეგულება ქვეყანაში ადამიანი, ვინც ამას ვერ ხედავს და ვისაც თქვენ არ უყვარხართ. ხო და ნუ აქაც უნდა გთხოვოთ ერთი სიმღერა, ამ შანს ხელიდან ვერ გავუშვებ როგორც ყოველთვის და შესაბამისად მე მგონი არ მეტყვი. კი ბატონო, ვიმღერებთ და სარგებლობთ შემთხვევით. დიახ. რომ გუშინ დღესასწაული იყო საქართველოში 26 მაისი თავისუფლების დამოუკიდებლობის დღე და აი ამ დღესასწაულს მივულოცავ მთელ საქართველოს იმ სიმღერით, რომელსაც ვიმღერებ. დიდი მადლობა და ჩვენ ბიჭებს რომ დაგვეხმაროთ. აუცილებლად უნდა გთხოვოთ ბიჭებს. მეგობრებო, მე გემშვიდობებით, თუმცა შეგახსენებთ, რომ არ უნდა გადართოთ, რადგან ჩვენი გადაცემის დასრულებისთანავე მიმღერე იწყება და აუცილებლად უნდა უსმინოთ და უყუროთ. So
მაშასე მეგობრებო, ლეგენდარული ქართული ხმები ვყავდა დღეს გადაცემაში სტუმრად, აპლოდისმენტებით გავაცილოთ ეს არაჩვეულებრივი ადამიანი.